ჩის სტუმართან ერთად დაუბრუნდით ჩვენი სტუმარია სიონის საპატრიარქო ტაძრის მღვდელმსახური დავით თავაძე. დაგულოცეთ მამა დავით. მე დაგულოცოთ და ახლა. მე მაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობთ ცრურწმენის სოდვის შესახებ. მამო, უამრავი ცრურწმენა არსებობს და უნდა ვაღიაროთ, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი უჯერებს გარკვეულ ცრურწმენებს. რა არის პირველ რიგში, რომ განგვიმარტოთ ცრურწმენა და საიდან იღებს სათავეს? წმინდა მამების განმარტებით, ცრურწმენა ჩნდება იქ, სადაც არის სრული ურწმუნოება, სადაც არის დაჯერება ამ ურწმუნოების. და სული გაუკუფმართება არის ადამიანისა, ადამიანის შემეცნების უნარისა ქრისტეში. ეს იმიტომ ხდება ალბათ, რომ ესე იგი ადამიანები, როდესაც მიდიან ეკლესიაში, მათვის მთავარი ტაძარში არ არის ქრისტე. ცენტრი ტაძრის, ან ჩვენი სარწმუნოება, ჩვენი სულიერების ცენტრი უნდა იყოს მაცხოვარი, ჩვენი უკალი ესე ქრისტე და მერე ყველაფერი დანარჩენი. და დღეს, როცა დასნეულებული ადამიანი მიდის ტაძარში, ის როგორღაც ყოველდღე მხოლოდ საკუთარ თავზე ამყარებს, იმედებს, რწმენას და ის ახდენს ჩვენი სარწმუნოების თუნდაც მართლმადიდებლობის ზედმეტ რიტუალიზაციას. და ამიტომ ის მხოლოდ გარეგნულ ფორმებს ეყრდნობა, შინაარს აცლის მართლმადიდებლობას. თუ მართლმადიდებლობა ჩვენ შინაარსი გამოვაცილებთ, მისგან არაფერი არ დარჩება. უპირველეს ყოვლისა შინაარსის სარწმუნოება, მართლმადიდებლობა და არა მხოლოდ ფორმის. და თუ საწინააღმდეგოდ მოვიქცევით, რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვიშველის ასეთი რწმენა. და რომ არ გვიშველის, მე იძულებული ხვდებით და იძულებული ხდებიან ადამიანები, რომ გადავიდნენ რაღაც ცრურწმენებზე, ცრურ სასწაულებზე და მათ დაეყვნენ, მათი იმედი ჰქონდათ, იმიტომ რომ მათთვის ღერძი, გული, სული სარწმუნოებისა არ არის ქრისტე. და როგორც უკვე ვთქვით, მამები ამბობენ, რომ სადაც ურწმუნოება, იქ შემოდის ცრურწმენა. და მამა, აი ხშირად გაგვიგია ალბათ ადამიანებისგან, რომ აი შავმა კატამ გადაგვირბინა ვთქვათ და დღეს ნამდვილად იმ დღეს ელოდებიან ცუდის მომასწავლებელ ამბავს და ეს აქ თქვათ დაცდილი, რეალურად ასე ამბობენ. რამდენად არის ეს დამთხევა თუ აი რას თავგვაქვს ამ შემთხვევაში საქმე? საერთოდ ეს შავი კატის გადარბენა ხო რა თქმა უნდა არ შეესაბება სინამდვილეს რაიმე თქვა ცუდი შეგონთხევა ამის გამო ეს გასაგებია, ეს განსაკუთრებით არაეკლესიური ადამიანები საერთოდ უფრო ადვილად ებმებიან თქვა მსგავსას თურში. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ეკლესიურ ადამიანებსაც გვაქვს მსგავს შეხედულებები, არამარტო შავკვეთას უნდა კავშირებით, არამედ აი ორშაბათს რომ არ შეიძლება თავის დაბანა და ორშაბათი მძიმე დღეა და აი შეიძლება მაგალითად ლუცი სანთლის დანთება, აუცილებლად კენტი უნდა იყოს სანთელი, რომელსაც ვანთებთ. და აი დამსხრეული სარკეობიტურების ნიშანია მაისში, ჯვრის წერა არ შეიძლება. რაც ასე დამოკიდებულება და განსაკუთრებით აი მკითხავებთან სიარული და სხვადასხვა ცრურწმენა და ადამიანები ამას იმით ხსნიან და ამიტომ გჯერაო ასე ამბობენ, რომ ჩვენ გვიხდება აი თუნდაც ესე იგი კითხავი რაღაცას ამბობს მაგალითად აუხდება ან სხვა რამე ან თუნდაც რაღაც უბედურების მომასწავლებელი ნიშანი და ეს რა თქმა უნდა სწორი არ არის, იმიტომ რომ თუ ჩვენ აი ავიღოთ მაგალითად იგივე ესე თქვი რაც კითხეთ შავი კატის გადარბენა, ესე იგი აი მაგალითად სერაფიმ სარომელი ამბობს, რომ ჩვენ არანაირად ასეთ ცრურწმენებს არ უნდა დაუჯეროთ და არც აგვიხდება. ეს რა თქმა უნდა ბოროტისგან და ეშმაკისგან მოდის. აი ორშაბათი დღე რო ავიღოთ, თუ მაგალითად შაბათ გვირას განცხრომაში გავატარებ და ფეხსფეხზე გადავიდე, შემდეგ ორშაბათს გვიჭირს ჩვეულ რიტმში ჩაბმა, ჩვეულ სამსახურში მისვლა და ამიტომაც გონია, რომ აი ორშაბათი როგორი მძიმე დღეა. რა თქმა უნდა ეს არ შეესაბამება სინამდვილეს, მაგრამ აი მიზეზი თითქოს ადამიანები რასაც ამბობენ ამის მიზეზად, რატომაც გვჯერა ჩვენ ცრურწმენები, არის ის, რომ ეს ყველაფერი ჩვენ აგვიხდება. აი თუნდაც მაგალითად სიზმრისეული ჩვენება ავიღოთ და ესე იგი ჩვენ უნდა გვახსოვდეს და უნდა ვიცოდეთ, რას გვასწავლის ჩვენი ეკლესია და აქედან გამომდინარე, მაინც რა არის იმის მიზეზი, რატომ ვიხდება ხანდახან ეს ყოველდღე. დიახ, ჩვენ მართლმადიდებლური ეკლესია გვასწავლის, კერძოდ მოვიხმოთ მაგალითად იოანე დამასკელს, რომელიც არის მართლმადიდებლური სარწმუნოების ეთნიკური გადმოცემის ავტორი და მისი შემკრები და ფაქტობრივი ენციკლოპედია შექმნა მან მართლმადიდებლური ცოდნისა. ესე იგი ის გვეუბნება, რომ ესე იგი მომავლის წინასწარმეტყველება ზოგადად რა იქნება მომავალში. ეს ხო ყველაფერი მაინც წინასწარმეტყველებაზეა დაფუძნებული. ხომ შეუძლია მარტო უფალს და უფლის ანგელოზებს, თუ მაგალითად უფალი ჩააგუნებს ამათვე ანგელოზს, რომ ესე იგი მომავალში რაც მოხდება. ხოლო ეს არ შეუძლია არავითარ შემთხვევაში ბოროტს და ბოროტ ძალას.
მაგრამ საუკუნეების განმავლობაში დაუგროვდა როგორც ჩანს გამოცდილება ამ ბოროტსალეს და დაცემულ ანგელოს და ბოროტსურს და ასე იგი ის ვარაუდობს შეიძლება ითქვას საუკუნეების განმავლობაში მას ინტუიტიურად დაუგროვდა ეს ცოდნა და ის ხანდახან შორს ხედავს მაგრამ მისი ვარაუდები ძალიან ხშირად რა თქმა უნდა არ მართლდება ეს კითხვებთან დაკავშირებით იქნება ეს რომელიც მაგალითად ხანდახან მოარტყამს შეარგუნოთ რო თქვა თუ ვინ მოიპარა მაგალითად ბეჭედი და ასე შემდეგ ან მაგალითად სიზმარი ერთ-ერთი აუხდება ადამიანებს მაგრამ ძალიან ხშირ შემთხვევაში ცდება და როდესაც ცდება იმას ყურადღებას არ ვაქცევთ და ამიტომ ესე იგი ჩვენ თავარია ჯერ ვიცოდეთ ეს რომ როგორი არის წინამების მიდგომა მასთან დაკავშირებით რომ ეს მომავლის წინასწარმეტყველება მხოლოდ უფალ შეუძლია და ბოროტი მხოლოდ ვარაუდობს და ვარაუდიდან გამომდინარე ხანდახან შორს ხედავს ის მაგრამ ამას რა თქმა უნდა არანაირი კავშირი არ აქვს ჭეშმარიტ წინასწარმეტყველებასთან მომავლისას რომელიც არავის არ შემთხვევაში არ შეუძლია რა თქმა უნდა ბოროტს და ჩვენ ელემენტებად გმართებს რომ მხოლოდ არ დავიჭეროთ და მე არ წოდება იქ წალს უნდა მოუყო ეს ზმარი და რაღაც ასეთი ხო და რა თქმა უნდა არ უნდა დაუჯეროთ და ესე იგი გადაარსებოს რა თქმა უნდა ეს მსგავსი შემთხვევა ვერც ერთი წმინდა мама არ ამოზარეთ რამას რომ ჩვენ უნდა ვიყოთ დამოკიდებული სიზმარზე თუმცა არსებობენ სხვა თემა ესეთი სიზმრები რომლებიც არის მართლა უფლისგან ვთქვათ მოცემული მაგრამ ესენი განსაკუთრებული ნიშნის ქვეშ და განსაკუთრებული განწმენდილ და ღვთიმ გაგრძნობილ ადამიანებს ეს სიზმრები და ეს სიზმრები და არა ჩვენ ცოდვილებს ანუ როგორ შეიძლება ვთქვათ აი ადამიანების განაცხსმენია ვთქვათ სიზმრის შესახებ რომ რომელსაც აი ხილვის რანგში ატარებენ აი ვთქვათ როგორ გავარჩიოთ უფლისგან მომდინარე სიზმრების ჩვენ ვიცით ქრისტიანობის ისტორიიდან ვიცით ჩვენ რომ არსებობდნენ ესეთი ღვთისმსგავსი ადამიანები რომლებსაც ეცნებოდა ესეთი ღვთის ხილვის მსგავსი სიზმრები ჩვენ დროში აღარ ხდება ჩვენ დროში რა თქმა უნდა ნაკლებია ეს ჩვენი უწმინდებიდან გამომდინარე ჯერ ერთი, იმიტომ რომ სასწაულები მაიკლო რა თქმა უნდა ერთი გალგებით, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მიქცეული სიმდაბლისკენ და ჩვენი უწმინდების გამო და მეორე მხრივ შეფათაშორის ამას ასეთი ახსნაც აქვს გამოვლენას რომ ღმერთი ამი ჩვენ კი არ გვიდისება პირიქი ჩვენ უფრო აი მაღალ სტადიაზე ავყავართ, იმიტომ რომ თავდაპირველად იმიტომ იყო საჭირო სასწაულები რომ აი თქვა ძველი აღთქმის ეპოქაში ერი ისიც იყო გამოდიოდა კერპთა ყოლისეულობისაგან ისინი უფრო იყვნენ რაღაც მათი გაუხეშებული გონების პატრონები იყვნენ და მათ აუცილებლად ჭირდებოდათ სასწაულები იმიტომ რომ სასწაული მათ გამოაფხიზლებდა და მათ საერთოდ იმდენად ნივთიერები იყვნენ და ნივთიერებაზე ორიენტირებულები იყვნენ ისინი ხომ მათ სასწაული აღსლება ჭირდებოდა ზოგადად სასწაული ჭირდება მორწმუნე ადამიანს რათა ეს წმენაში მოიყვანოს და მორწმუნის ის უფრო აღარ ჭირდება ისინი ვერ ესე იგი მათ არ შეეძლოთ მაგალითად სული წმინდის ნიჭი თუ არსებობს ან სული წმინდის მადლი ამის განცდა ამიტომ მათ ჭირდებოდათ ეს სასწაულები და ჩვენ ოდესაც უკვე შეგვიძლია განვიცადოთ სული წმინდა შეგვიძლიათ ვიყოთ მორწმუნენი უკვე სასწაულს აღარ საჭიროებს თქვათ ასეთ მსგავს სასწაულებს აი მაგალითად როგორც იყო თუნდაც ახალგაზრდებში სხვადასხვა ენებზე რო საუბრობენ მაგალითად პავლე მოციქულია ამასთან დაკავშირებით რომ ეს ენებზე საუბარი არის ურწმუნოთათვის გამოსაფესლებლად იმიტომ ეს მაინც გრძნობით აღიქმება და გრძნობითი ორგანოებით აღიქმებოდა ეს ყველაფერი და ესე გავიდა ასე ვთქვათ ამის დრო ადამიანი გაიზარდა უკვე საამისოდ და რა თქმა უნდა არის ესეთი როგორც თქვენ მკითხეთ ესეთი ადამიანები არსებობდნენ მაგალითად იაკობის ძე იოსები რომელიცაც და ეს ის მასიზმარი და შემდეგ მას აუხდა ეს ყველაფერი გაგიდეს მემა ვიცით ეგვიდეში და შემდეგ ეგვიდის ეს გახდა ბრძანებელი გახდა ხო მაგრამ ესე იგი ეს ყოველივე ერთ-ერთია ასეთი ადამიანი უნდა იყოს განსაკუთრებული შეზდებადებული და მეორე მხრივ უნდა შეიძლებოდეს ასეთი თქვათ ღვთისგან მომდინარე სიზმრის ნამდვილად ჭეშმარიტად ახსნა ამასაც განსაკუთრებული საფრთხე ჭირდება და როცა ჩვენ დღეს მოგლებული ვართ ყოველდღე ამას და ჩვენ მაშინ უნდა გვეყოს გული გონიერი და სიმდაბლე იმისი რომ თავი დავხაროთ ჩვენ ცოდვის მიუბრუნდეთ და ასე იგი არანაირად არ დავიჭიროთ არაფერი და წინამები ამასთან დაკავშირებით ამბობენ აი ხერსი იოანე კიბის აღწერელი იქნება ეს თუ იოანე ოქროპირი თუ ბასილი დიდი თუ ეგნატე ბრანჩანი რომ მაგალითად ეგნატე ბრანჩანინოვი სიბნის მოყოლეს უძოდებს იმ ადამიანს რომელსაც არ შეიძლება არანაირი სიზმრებისა და აი ხერსი იოანე კიბის აღწერელი ამბობს რომ ჩვენ როდესაც გვესიზმება რამე ესე იგი ამას რასაც თქმა უნდა ბოროტი აკეთებს და
ბოროტის სულები გარდაიქმნებიან ნათლის ანგელოზებად და ჩვენ რა თქმა უნდა პირველ რიგში პატივმოყვარეობაში გვაგდებენ. ანუ ისინი წინასწარმეტყველად მოგვევლინებიან და ჩვენ როდესაც დაგვესმება რაღაცა თითქოს წინასწარმეტყველული სიზმარი, რომელსაც არანაირი ისეთი აზრთა დანიშნულება რა თქმა უნდა არ აქვს, ჩვენ უბრალოდ პატივმოყვარეობაში ჩაგვაგდებენ, რომ აი ჩვენ რა მაგარი ვართ უკვე რომ დაგვესიზმა. და ეს არის რა თქმა უნდა საწინდარი ხიბლისა, საწინდარი ამპარტავნებისა და ხიბლი დამპარტავნება არის ყველაზე დამღუპველი ცოდვა, როგორც ვიცით, ეს არის ცოდვა, რომელმაც დაგვატოვებინა ჩვენ ჩვენი ნამდვილი სამშობლოს ამოთხე და ამიტომ ხიბლის კიდე რომ არ მივიდრიკოთ ყოველგვარი ამპარტავნების ნასკვი ძირი უნდა აღმოფხრა ჩვენში და ძალიან აი ახლოს მიმყვანებელია ასეთი ამპარტავნებას ის სიზმრების დაჯერება ხიბლთან და ამპარტავნებასთან. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით მას შემდეგ რაც ადამიანი დაეცა ცოდვით ეს ტყუილი გაბატონდა ადამიანს. ადამიანმა დაუჯერა ტყუილს. ეს ყველაფერი ჩვენ რასაც საუბრობთ ტყუილია და ტყუილისგან მომდინარეობს ხომ? ან ადამიანმა დაიჯერა ტყუილი. რა ტყუილი იყო ეს ბოროტმა უთხრა მას რომ აი თუ შენ შეჭამ ამ ناقობს, აგზელული ناقზელო ناقობს და გამოხატავ ამის ურჩობას, ღვთისას, მაშინ იქნები როგორც ღმერთი და ეს სინამდვილეში არ მოხდა. და მაგრამ ადამიანმა დაუჯერა ამ ტყუილს და იქიდან მოყენებული დღეს ყველანი ტყუდებით ადამიანები საერთოდ და ცოტა თუ ბევრად ყველანი ხიბში ვართ და როგორც ამომეც მინდამები ისედაც ხიბში ვართ ადამიანები და ესე იგი სხვადასხვაგვარად ცოდნა იმისი რომ ყველანი ხიბში ვართ ერთ-ერთი საუკეთესო დაცვის საშუალებაა იმისი რომ ეს მაინც გეცოდინება რომ ხიბში ხარ და ახლა ყველაფერი ამას ჩვენ კიდევ მიუმატეთ ეს სხვადასხვა გარემოები რაც აღაორძინებს ამ ამპარტავნებას ჩვენში რა თქმა უნდა ეს სრული დამღუპველი იქნება და უბრალოდ ახლა ესეთი დღეებია მარხვის დღეებია ესეთიც გამძლავრებულია ბრძოლა ჩვენ გვმართებს საკუთარი ცოდვებისგან ხედვა გარდა ამისა ჩვენ გვმართებს ის რომ არ დავკარგოთ სიხარული იმისა რომ სულ მარე მოგვიახლება შობა მაცხოვრისა ჩვენი ზეოფალი იესო ქრისტესი და მან უკვე გამოგვისყიდა ჩვენ გამოგვისხნა თავის ეს ხთამეტ არაფერს არ უნდა გვეშინოდეს ეს ყველაფერი რაც ეს არის სიზმრისეული ჩვენებები რომ აი ადამიანს დაესმება მაგალითად რაღაც კბილი ამოიღო და გამოტირებული ყავს უკვე ნათესავები და რაღაცა მსგავსი ეს ხოლმე ამ პროდემსა ყურება ადამიანის შეშინ